ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს თოვლის საფარისაგან გზების გაწმენდითი სამუშაოები, ჩართული არის მუნიციპალური ყველა სამსახურის სპეციალური ტექნიკა, 40 ერთეულზე მეტი სპეციალური ტექნიკური საშუალება მუშაობს ქალაქ ბათუმის ქუჩებში, ამავდროულად 500-ზე მეტი თანამშრომელია მობილიზებული, როგორც დასუფთავების, ასევე გამწვანების, მუნიციპალური სერვისების, კეთილმოწყობის სამმართველოს, ასევე ყველა შესაბამისი სამსახური, რომელიც პარალელურ რეჟიმში აწესრიგებს როგორც საგზაო მოძრაობას, ასევე უსაფრთხოების ნაწილს, მნიშვნელოვანია, რომ როგორც მაგისტრალურ გზებზე, ასევე შიდა საუბნო გზებზე მუნიციპალური ტრანსპორტი შეუფერხებლად გადაადგილდება, გაგრძელდება უამინდობასთან ერთად გაწმენდითი სამუშაოები, მნიშვნელოვანი შეზღუდვები გვაქვს ენერგომომარაგებაში, რადგან სოკარ გაზს და ენერგოპროს აქვს შესაბამისი განცხადებები გავრცელებული, როგორც მედია საშუალებების საშუალებით, ასევე აბონენტები გაფრთხილებული არიან ამ შეზღუდვებთან მიმართებაში, მაქსიმალურად 24 საათიან რეჟიმში ყველა მუნიციპალური სამსახური, ყველა სათანადო უწყება არის მობილიზებული და მნიშვნელოვანია, რომ მომდევნო დღეების განმავლობაში უამინდობა ნარჩუნდება, განსაკუთრებული სიფრთხილე არის საჭირო ზღვისპირა ზოლში, სადაც საშტორმო სიტუაცია არის გამოცხადებული, ამავდროულად ძლიერი ქარი არის 23-დან 25-მდე გამოცხადებული, მოვუწოდებ ჩვენს თანამოქალაქეებს რა თქმა უნდა, იზარგებლონ შესაბამისი სეზონისთვის დასაშვების საბურავებით, ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილებისას და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, განვითარებული ლიპყინულიდან გამომდინარე მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით.